რა არის კარგი ქართული გაყინული ნახევარფაბრიკატი და პოპულარული. ეს არის ალბათ ხინკალი, ბლინი, ხაჭაპური. ბლინით ახლა უცხოეთში ვერ გააკვირვებ, ვერს აქვს, ანუ აი ხინკალი არის მართლა ქართული, ვთქვათ, და შეიძლება იყოს ტოლმა და რაღაცა ესეთი რაღაც შედარებით ქართული იყოს, რაც იყიდა ვთქვათ გაყინული და ტრადიციული, რომელსაც პრინციპში ასე თუ ისე აკეთებენ ყველგან. ანუ აქ არ არის არანაირი ნოუ-ჰაუ, არ უნდა რაღაც სპეციალური დანადგარები, რომელიც ყველა უკვე მოგონებულია აბსოლუტურად და ამიტომაც არის, რომ და ჩვენი პროდუქტი უბრალოდ ახალია, ის არ ყოფილა, არავის არ გაუკეთებია, ამიტომ არც კონკურენტები არ ყავს პირდაპირი, მაგრამ ირიბი კონკურენცია, რა თქმა უნდა, არის იგივე იმ პროდუქტებთან, რომლებიც დღეს არსებობს ბაზარზე. თუმცა საკმაოდ განვითარებულია სხვა ქვეყნებში ესეთი სახის პროდუქცია, იგივე საფრანგეთში არის ქსელები მაღაზიის, რომელშიც მხოლოდ გაყინული პროდუქცია იყიდება, ყველანაირი.